მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ანუ თუ ისმის კარგად ჩემი ხმა, არც ძალიანაც არ მინდა რომ ვიყვირო. მოკლედ, ცოტა რთულია იმ წინა შესანიშნავი საუბრის მერე გაგრძელება, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია იმ თემაზე საუბარი, რაზეც ვისაუბრებ. ხო, პირველ რიგში მადლობა ქალთა ინიციატივების მხარდაჭერ ჯგუფს, რომ ასეთი ფორუმი გვაქვს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ზუსტად ვიცი, რომ რა პროცესის შედეგი არის ეს ყველაფერი და ვიცი, როგორ ფიქრობენ ამ ყველაფერზე. და ეს მართლა ძალიან ბევრი შრომის შედეგია და ფიქრის შედეგია, გამოცდილების შედეგია და ვფიქრობ, რომ ძალიან ძვირფასი სივრცე არის. და ვფიქრობ, რომ ინსპირაციის წყაროდ შეიძლება გახდეს ბევრისთვის რაღაცის გარდაქმნაზე ფიქრის სივრცეც, მაგრამ აქაც რაღაც ძალიან მომხმარებლური ის არ მინდა გამომივიდეს, არ არის აუცილებელი, რომ რამე გარდავქმნათ ასევე ეს ყველაფერი, აქ და ახლა რომ ერთად ვართ და რაღაცებს ვიზიარებთ და ეს შეგრძნებები გვაქვს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მგონია და უკვე თავისთავად არის რაღაცის გარდაქმნის საწყისი, ვფიქრობ. დღეს, რაზეც მე ვისაუბრებ, ძალიან არის ამოზრდილი ჩემი პირადი გამოცდილებიდან და ამიტომ ძალიან მიჭირს ამაზე საუბარი, ემოციური არის ჩემთვის, მაგრამ იმედია გამიგეთ და ხან შეიძლება ხმა მიკანკავდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ხო, მგონი, მადლობა ნინოს ხარჩილავას, რომ დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე ჩამეხუტა გემრიელას და ცოტა რაღაცა მომეშვა და ძალიან კარგი იყო და მოკლედ პრინციპში დღეს ვისაუბრებ ქრონიკული ტკივილის გამოცდილებაზე, რომელიც მე პირადად მქონია და მაქვს, იმიტომ რომ 4 წლის ასაკიდან მაქვს იუვენილური რევმატოიდული ართრიტი და პრინციპში 4 წლის ასაკიდან მახსოვს, რას ნიშნავს ტკივილი. შეიძლება ზუსტად რაღაც მდგომარეობა არ მახსოვს, იმიტომ რომ ეს ტკივილი ყოველთვის, როდესაც თავიდან განიცდება, ძალიან განსხვავდება წინა ტკივილისგან. პრინციპში ასე გონია, თორემ შეიძლება არც განსხვავდება. მაგრამ ამ ტკივილს, ეს ტკივილი იყო უწყვეტი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ეპიზოდები ყოფილიყო, როდესაც უფრო სტაბილური ხდებოდა და არ იყო ისეთი მძლავრი, მაგრამ პრინციპში შემიძლია თქვა 31 წლის ასაკში, რომ ამ ტკივილის გარეშე ნამდვილად არ მიცხოვრია და ყოველთვის ჩემთან იყო ეს ტკივილი, ხან შეიძლება მავიწყდებოდა, იმიტომ რომ მქონდა ის პერიოდები, როდესაც ვერ გრძნობდი ამ ტკივილს მძაფრად, მაგრამ ასევე მეხსიერება ამ ტკივილის შესახებ ისეთია, რომ იცი, რომ ეხა შეიძლება არ გტკივა, მაგრამ იცი, რომ რაღაც დროს შეიძლება შეგახსენოს თავი. და ეხა ჩემს ბიოგრაფიულ ხაზს არ გავყვები, იმიტომ რომ ძალიან მოსაწყენი იქნება, მაგრამ მინდოდა მეთქვა იმის შესახებ, რომ რაღაც ეტაპზე ყველა შეგუა ტკივილს, მაგრამ ეს არ არის რაღაც წენით ნათქვამი რამე, იმიტომ რომ ეს შეგუება რაღაც კუთხით აუცილებელიც იყო, იმიტომ რომ დედაჩემმა მოიკრიბა ძალები ძალიან და წამიყვანა მოსკოვში სამკურნალოდ. წარმოგიდგენია 90-იან წლებში რასთან იყო ეს დაკავშირებული ღარიბი ოჯახისთვის და ვფიქრობ, რომ მან იქედან დაბრუნებული მე ვიყავი გამოჯანმრთელებული მარიამი, იმიტომ რომ აღარ მქონდა შესიებული მუხლი, ფეხზე მქონდა ეს პრობლემა, ძირითადად მუხლის სახსარი იყო დაზიანებული და რომ ჩამოვედი ვიყავი გამოჯანმრთელებული მარიამი, ყველას უხაროდა ამის და შესაბამისად ძალიან მალე რომ მე განვაახლე ამ ტკივილზე საუბარი, ეს არ იყო მარტივი სხვებისთვის, იმიტომ რომ ეს რაღაც წარმატების ისტორია იმდენად მომხიბვლელი იყო და იმდენად კარგი იყო და თან სჭირდებოდა ყველას, იმიტომ კი არა რომ ეს წარმატების ისტორია იყო, იმიტომ რომ სხვა რესურსი უკვე არავის არ ქონდა იმის, რომ ამ დაავადებაზე ისევ თავიდან გვეზრუნა და თავიდან მიგვეხედა ამ ყველაფრისთვის. და მეც პრინციპში ძალიან მალე გავიაზრე ის, რომ ეს ტკივილი იყო ის, რაც მე უნდა გამომეცადა, ხშირად უფრო შერბილებულადაც კი უნდა მეთქვა ჩემი მშობლებისთვის, რომ ესე ძალიან არ მტკიოდა, მაგრამ პრინციპში იცით დასავლეთში როგორი ტენიანობაა და ზამთარში ძალიან ხშირად გაუსაძლისი იყო ჩემთვის დილით ადგომა, ძალიან რთული იყო.
და ამ ტკივილის შესახებ ხო პრინციპში სკოლაშიც რო დავიწყე სიარული იქაც თავიდან მასწავლებელმა უთხრა ჩემს კლასელებს რომ აი მარიამს მოუფრთხილდით მაგრამ მალევე დაავიწყლათ ბავშვებს და პრინციპში მეც ეს მინდოდა და ამაზე მე ვილაპარაკებ რატომ მინდოდა ეს იმიტომ რომ რამდენჯერმე რა ვიცი ორი ბიჭი გავჩეჩე და მიხვდნენ რომ მე საკმაოდ ენერგიულად ვიყავი და რა ვიცი იფიქრეს რომ რაღაცა განსაკუთრებული რამე არ მქონდა და მეც პრინციპში ძალიან მაწყობდა ეგ იმიტომ რომ ეს სირცხვილის ძალიან საინტერესოა როგორ გაჩნდა ასევე სირცხვილის შეგრძნება ამ ტკივილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიძლება თქვათ 4 წლის არ ყოფილვარ, მაგრამ სადღაც აი 6-7 წლის ასაკში დავიწყე ასევე იმაზე ფიქრი თუ ვის გამოადგებოდა ასევე ჩემი სხეული, რომელიც არ ფუნქციონირებდა ისე, როგორც სხვების სხეული ფუნქციონირებს, ან როგორ იქნებოდა ჩემი მდგომარეობა მომავალში, მე ვუპატრონებდი ჩემ თავს თუ სხვა დამჭირდებოდა, შემიყვარებდა თუ არა ვინმე ამ სხეულით და ასე შემდეგ. და ვფიქრობ, რომ ეს რაღაც საკმაოდ ადრეულ ასაკში დამეწყო ამაზე ფიქრები, რაც ასევე ჩემთვის იყო ერთგვარი ქრონიკული ტკივილის გამოცდილება. ჩემი სხეული რაღაც კუთხით მოვნიშნეს საშიშად და რაღაც ეს არ იყო ნამდვილად კომფორტული მდგომარეობა, როდესაც სულ ფიქრობ რა დაგემართება მომავალში და როცა არ იცი როგორი იქნება შენი როგორი ფუნქციონირებს შენი სხეული მომავალში. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანი ამ ტკივილის გამოცდილება, ეს ტკივილის გამოცდილება არის ჩემთან, არ დავფიქრებულ ვარ კარგად იმაზე, თუ რას ნიშნავს სინამდვილეში ეს ტკივილი ჩემთვის, რა მომიტანა ამ ტკივილმა, გარდამქმნა თუ არა ამ პროცესში, ან როგორ გარდამქმნა, ვინ ვარ ახლა ამ ტკივილის გამო, ან ვინ ვიქნებოდი, რომ არ ყოფილიყო ეს ტკივილი, და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი გზა ასევე განკურნებისკენ, რომელიც აქამდე ნამდვილად არ აღმომიჩენია და ამასთან მიბრუნება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და პრინციპში მაშინ დავიწყე ზუსტად ამ ქრონიკული ტკივილის მდგომარეობაზე ფიქრი და უფრო მეტი ძიება, უფრო მეტი კითხვა, იმიტომ რომ პირველ რიგში მინდოდა რომ ასევე საჩემოდ გამომეყენებინა ეს ყველაფერი. თუმცა ვფიქრობ, რომ ეს ფიქრი ტკივილის შესახებ ასევე არ წამოსულა რაღაც მხოლოდ პირადი გამოცდილებიდან, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ ხედავ, რომ ადამიანების მზარდ რაოდენობას ექმნება ჯანმრთელობის პრობლემები, ოღონდ ეს არ არის რაღაც უბრალოდ რაღაც გადაუდებელი პრობლემა, რაღაც მოტეხილობის გამო დამდგარი ან ასე შემდეგ, ან რაღაცას რო გაიჭრი, არამედ სერიოზული ქრონიკული დაავადების პრობლემები უყალიბდებათ და ეს არ არის რაღაცა უბრალოდ შემთხვევითობა და ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ბედისწერა, ეს არის იმ გამოძახილი იმ გარემოსი, რომელშიც ცხოვრობთ, იმ რაღაც სოციალ-პოლიტიკური, ეკონომიკური, ეკოლოგიური პრობლემების გამო, რომელშიც დღეს ჩვენ გვიწევს ცხოვრება. ამიტომაც პირველ რიგში მე უფრო ფიქრობ, რომ ამ ყველაფერზე ზუსტად ამის გამო დავფიქრდი და ასევე მინდოდა მეთქვა, რომ ეს ტკივილი ხან ფიზიკური არცა, მაგრამ უკავშირდება სხეულის მდგომარეობას, რომ რაღაც ისე ვერა შენს თავს და არ იცი რა იქნება მომავალში და ამიტომაც მინდა თქვენც, როდესაც ამას ვახსენებ როგორც ქრონიკულ ტკივილს და ქრონიკულ დაავადებას, არ მინდა რომ ეს რაღაც ძალიან დრამატულად აღიქვათ და ასევე ეს მდგომარეობა წარმოიდგინოთ, როდესაც ამ გაურკვევლობაში ხარ და ამ შიშებში თუ რა იქნება შენს თავს. თანამედროვე ბიოეთიკა უფრო ვეცადე, რომ ასევე სამედიცინო ანთროპოლოგიის კუთხით შემეხედა ქრონიკული ტკივილისთვის და ასევე შემედარებინა იმასთან, თუ რას ამბობს თანამედროვე ბიოეთიკა ქრონიკულ დაავადებებზე, ან როგორი მიმართება აქვს ამ დაავადების მიმართ და თანამედროვე ბიოეთიკის ენაზე რომ ვისაუბროთ, კონფლიქტი, რომელიც არსებობდა არავნოს პრინციპსა და იმას შორის, რომ რაღაც მორალური ვალდებულება აქვს სამედიცინო სისტემას, რომ კარგად მოიქცეს, გადაწყდა სამართლიანობის ლიბერტარიანული პრინციპით, სადაც თითქოს ადამიანს ყველაფრის შეძენა შეუძლია. მაგალითად, ამის მაგალითი არის თუნდაც თირკმლის დონაციის მაგალითი ან ორგანოების გაყიდვის ზოგადად და სპეციალურად არ ვახსენებ სუროგაციას, იმიტომ რომ ცალკე დიდი თემა და არ მინდა რომ ამ ლექციის ფარგლებში შევეხო, მაგრამ აქ ძალიან კარგად ჩანს, რომ როდესაც მომხმარებელს ეხება ეს ყველაფერი და ყიდვას და შეძენას, როდესაც არსებობს ამის ფინანსური რესურსი,
რამდენად სარგებლობს თანამედროვე სამედიცინო სისტემა ამით, მაგრამ როდესაც ეხება კონკრეტულ ადამიანს ჯანმრთელობას საქმე და მას უნდა სწორედ ამ სერვისის მიღება, საჭიროებს ამ სერვისს, ხშირად მას უარსეუბნებიან ამაზე, იმიტომ რომ მას არ აქვს შესაბამისი სერვისები და ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორი არის მომხმარებელზე ორიენტირებული გლობალიზაციის საჭიროებები და სურვილები და რა პრობლემების წინაშე ასევე ქვეყნებს ჩვენ. ბიომედიცინა ყურადღებას ამახვილებს ასევე სპეციფიურ დაავადებებზე და ეს გულისხმობს იმას, რომ მას მიაჩნია, რომ რაღაც დაავადებები უბრალოდ ეს არსებობს განცალკევებით ადამიანის ჯანმრთელობისგან და თანამედროვე სამედიცინო ანთროპოლოგია ამასაც ასევე აკრიტიკებს და ამბობს, რომ ჯანმრთელობა როგორც მთლიანი უნდა იყოს ბიომედიცინის ყურადღების სფერო და მან არ უნდა იზრუნოს მხოლოდ იმაზე, რომ კონკრეტულ დაავადებას უმკურნალოს, არამედ ასევე გაიაზროს, საიდან მოდის ეს პიროვნება, ვისაც ეხება ეს დაავადება, მის უკან რა მსხვილი სოციალური და კულტურული სისტემები დგას და ასევე სხვა პრობლემები, რომელიც მის სხეულს და მის ჯანსაღად ყოფნას უკავშირდება, რა არის ეს სხვა პრობლემები, როგორ შეიძლება გამოვიკვლიოთ ეს. ხო, ყველა სახის უთანასწორობა პრინციპში ძირითად ქრონიკულ დაავადებებზე საუბრობს, როდესაც ამ ყველაფერს ვახსენებ, მაგრამ ქრონიკულ დაავადებებში აქ იგულისხმება საკმაოდ გართულებული სიტუაციებიც, მაგალითად როდესაც ადამიანს აქვს მძიმე სტადია სიმსივნის მაგალითად და უკვე რაღაც იმ რეზისტენციის რაღაც ფაზაშია, ან თუნდაც შეიძლება ეს იყოს ქრონიკული მაგალითად თავის ტკივილი, ან მაგალითად იგივე ართრიტი, რომელიც ჩემ შემთხვევაში არის. თუმცა ყველა სახის უთანასწორობა, როგორიც არის მათ შორის გენდერული უთანასწორობა, ეთნიკური, ასაკობრივი, კლასობრივი, რთულდება, მძიმდება ქრონიკული დაავადების შემთხვევაში. ხო, ეს უკვე სხვა განზომილება ქრონიკული დაავადების შემთხვევაში, იმიტომ რომ კულტურის ერთ-ერთი მთავარი მხარე არის ის, თუ როგორ აღიქვამენ ამ ტკივილს ადამიანები, ქრონიკულ ტკივილს ადამიანები, ან საიდან მოდის ეს ტკივილი, რა ბრძოლის შედეგია სხეულის სისტემასთან, რა ბრძოლის შედეგი არის. და ხო, პრინციპში თანამედროვე ანთროპოლოგები ასევე ფიქრობენ, რომ არც ბიომედიცინამ არც კი უნდა შეისწავლოს კონკრეტული დაავადება ცალკე, არამედ უნდა გაანალიზოს ის რაღაც სოციალ-პოლიტიკური გარემო, რომელშიც ესა თუ ის დაავადება წარმოიქმნა. შესაბამისად, სამედიცინო ანთროპოლოგიას აინტერესებს ასევე ეთნომედიცინა, ხო, რაღაც კონკრეტულ ეთოსში ან ეთნიკურ ჯგუფში როგორ წარმოიქმნება კონკრეტული დაავადებები და რატომ არის ის განსხვავებული ერთი ჯგუფიდან, ან რატომ განსხვავდება ერთ ჯგუფში ეს დაავადება და რატომ აქვს სხვა ხასიათი, ხან სწორედ ამით აიხსნება, რომ იმ ჯგუფს აქვს რაღაცა სოციალური მახასიათებელი, რის გამოც რაღაც ეს მდგომარეობა დგება და ეს რა თქმა უნდა შეიძლება იყოს თუნდაც სიღარიბე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აღარ ჩამოთვლი. ხო, და ასევე სამედიცინო ანთროპოლოგია თვლის, რომ ეს ბიოსამედიცინო პარადიგმა არ უნდა იყოს რაღაც ამ კულტურული ნაწილისგან გამიჯნული და ყოველთვის, როდესაც ექიმები პრაქტიკოს მედიკოსებად გარდაიქმნებიან, მათაც უნდა ჰქონდეთ ცოდნა ამის შესახებ, იმიტომ რომ სხვაგვარად თითქოს ითვლება, რომ ისინი ვერ ხედავენ რას უნდა უმკურნალონ, რა არის მთავარი მიზეზი და შესაბამისად მედიცინაც ამ კუთხით წინ ვერ მიდის, არამედ რაღაცა სიმპტომის მკურნალობას ემსგავსება ხშირად, რომ რაღაცა სიმპტომს უბრალოდ უმკურნალოს. ხო, ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ზოგიერთ კულტურაში გონება სხეულის დუალიზმი, რომელსაც დღეს ძალიან შევეგუეთ ჩვენ და პრინციპში ჩემს აბსტრაქტშიც მსგავსი რამ მიწერია, რომ ეს გონება სხეულის, როგორც ვახსენებ, ქრონიკულ ტკივილს, რომელიც ასევე არის ფიზიკურიც და ემოციურიც, და ეს სამედიცინო ანთროპოლოგების მიხედვით ეს დუალიზმი, რომელიც არსებობს გონებასა და სხეულს შორის, ხშირად
ძალიან დამაზიანებელია იმ კუთხით, თუ როგორ ერგება მერე სამედიცინო სისტემა ადამიანებს და სინამდვილეში კურნავს თუ არა მათ. და ვფიქრობ, რომ ესეც გასათვალისწინებელი რამ არის, როდესაც განკურნებაზე ვსაუბრობთ, რომ ეს რაღაცა ხედვა, ერთიანი ხედვა ჩვენი ჯანმრთელობის შესახებ ხან ძალიან მნიშვნელოვანია, რაც რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ რაღაც ნაწილები ამ ჯანმრთელობის უნდა გაქრეს და ნაკლებად მნიშვნელოვნად უნდა მივიღოთ. ერთ-ერთი ნაშრომი, რომელიც წავიკითხე და პრინციპში ვფიქრობ, რომ ძალიან განსაზღვრა ასევე ჩემი დღევანდელი მოხსენება, ეს არის „ცუდი დღეები, კარგი დღეები“, ესე ჰქვია, ამერიკელი ავტორის ქესი ჩარმაზის ნაშრომი არის. და ვფიქრობ, რომ პირველ რიგში იმიტომ დამაინტერესა ამ წიგნმა, რომ ეს რაღაც კარგი დღეები, ცუდი დღეები არის რაღაცა ძალიან ბევრი ადამიანის რაღაც ისტორია, არა მხოლოდ იმის, ვისაც რა თქმა უნდა ქრონიკული დაავადებები აწუხებს, მაგრამ განსაკუთრებით მათთვის, ვისაც ამ ტიპის დაავადებები აქვს, იმიტომ რომ როგორც ვახსენე, ეს არის რაღაც რემისიის და რაღაც გამწვავების ეპიზოდები, რომელიც ხშირად ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებს უდგებათ. და ამ წიგნში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ავტორი ცდილობს რაღაც კუთხით დაგვანახოს ამ კერძო პრობლემის, უბრალოდ საჯარო პრობლემის კერძო სახე და გვაჩვენეს, რომ ის, რაც ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებს აქვს და ის გამოცდილებები, რომლებსაც ისინი გვიყვებიან, ძალიან ბევრს ამბობს იმ შესახებ, როგორი ტიპის საზოგადოებაში ცხოვრობთ ჩვენ და რა უნდა მოგვარდეს იმისათვის, რომ ამ ადამიანებს ტკივილი შეუმსუბუქდეს. და ეს, რა თქმა უნდა, არც არის ყოველთვის რაღაც პირდაპირი მნიშვნელობით, არამედ შეიძლება იყოს გადატანითი მნიშვნელობით. და ამ ნაშრომში ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად ქრონიკული ტკივილის ანალიტიკოსები ძალიან ხშირად ახსენებენ დროის ფაქტორს ქრონიკულ დაავადებებში და ასევე იმის გაგებას, თუ როგორ აღიქვამენ ადამიანები საკუთარ თავს ამ ტკივილთან მიმართებით. მე ესე დავარქვი, რომ ეს არის რაღაც დროის და თვითობის ანალიზი, ანუ self, როგორ თარგმნა, არ ვიცი, მე ეს ანალიზი. და იმიტომ რომ ქრონიკულმა ტკივილმა შეიძლება ადამიანი ჩააგდოს რაღაც ისეთ მდგომარეობაში, სადაც ახალი წესები მოქმედებს და ამ ყველაფერს აქვს თავისი ახალი რიტმი და ტემპი. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც პერიოდის მერე ასევე მივხვდეთ, როგორ არიან ის ადამიანები, რომ ის რაღაც ეტაპი, პირველი რაღაც შოკის ეტაპი რომ გადალახეს, მერე როგორ გაუმკლავდნენ ამ ყველაფერს და როგორ გააგრძელეს ცხოვრება ამ ტკივილით. და ამ ავტორმაც პრინციპში ასე გააკეთა, რომ ეს არ იყო რაღაც ერთჯერადი ინტერვიუები, არამედ რაღაც ინტერვალის მერე ისევ გააკეთა ეს ინტერვიუ. და ვფიქრობ, რომ ქრონიკული ტკივილის უკვლევის შემთხვევაში ეს რაღაც აუცილებელიც კია, იმიტომ რომ სხვანაირად პრინციპში ძალიან რთულია გაიგო, რას გადის ადამიანი და როგორი არის ამ რაღაც ავადმყოფობის ტრაექტორია კონკრეტული ინდივიდის მაგალითზე. და ერთ-ერთი პაციენტის მონათხრობით იწყებს და მინდოდა ესეც წამეკითხა თქვენთვის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ახაც ძალიან კარგად ჩანს რაღაც ძალიან პატარა აბზაცში ის მდგომარეობა, რაც უკავშირდება ქრონიკულ ტკივილს. და ერთ-ერთი პაციენტი ყვება ამას, რომ რაღაცნაირად სულ იცვლება ჩემი მდგომარეობა, ხან უკეთ ვარ და მერე ისევ ცუდად ვარ, მაგრამ ძირითადად იმაზე უკეთესად ვარ, ვიდრე ადრე ვიყავი ნამდვილად. ასე მგონია, ახლა ცუდი პერიოდი მაქვს, მაგრამ თუ თავს დავზოგავ და დავისვენებ, უბრალოდ ერთი დღე მჭირდება და მერე ბატარეას ავითვარ, თითქოს ენერგიებს აღვიდგენ და ისევ ზად ვარ ცხოვრების გასაგრძელებლად. და ეს ნამდვილად გავიგე ამ წლების განმავლობაში, რომ თუ არ დავისვენე, უბრალოდ ვეცემი და ნამდვილად საზიზღრად ვგრძნობ თავს. და ვნახოთ წელს როგორ ვიქნები, ვსვამ ჩემს წამლებს ძილის წინ და ვფიქრობ ჩემს ავადმყოფობაზე, ვფიქრობ ღმერთო, მე შეიძლება დილით ვეღარ გავიღვიძო, მაგრამ შემდეგ ვფიქრობ, კარგი, თუ ამ წამალს არ დავლევ, ვერც დავიძინებ, თუ არ დავიძინებ, თავს ცუდად ვიგრძნობ და ვსვამ ყველა წამალს. ხო, პრინციპში ეს არის ერთ-ერთი პაციენტის მონათხრობი, მაგრამ ამ პაციენტის გამოცდილება ასევე ძალიან საინტერესოა იმ კუთხით, რომ თავად არის დაავადებული კარცინოიდული სიმსივნით, მაგრამ ის არის ასევე ერთადერთი ზრუნვის გამცემი თავისი დედისთვის, ამიტომ დედაც დაავადებულია, ხანდაზმული დედა ჰყავს. და პრინციპში, როდესაც ქრონიკულ დაავადებებზე ვსაუბრობ და იმ ტკივილზეც, რაღაც ეს ორმაგი მდგომარეობა ზრუნვის ხშირად ძალიან გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ მითუმეტეს ქალების შემთხვევაში მათ ხშირად უწევთ ის, რომ თვითონ საკუთარ ჯანმრთელობაზე იზრუნონ და ასევე იზრუნონ სხვებზე, რომლებიც ასევე დაავადებულები არიან.
და მნიშვნელოვანია იმის გააზრება და პრინციპში ჩემ მოხსენებაშიც მინდოდა ეს ყოფილიყო, რომ ამაზე ხაზი გამესვა, რომ ქრონიკულ დაავადებაზე მეტრამეს ეხება ის გამოცდილებები, რომელიც აქვს ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებს, რადგან ეს შეიძლება ეს გამოცდილებები ძალიან მსგავსია იმ გამოცდილებების, როგორიც აქვს მაგალითად ძალადობის მსხვერპლ ადამიანებს, იძულებით გადაადგილებულ ადამიანებს, ნივთიერებებზე დამოკიდებულ ადამიანებს, რომლებიც ებრძვიან ამ დამოკიდებულებას, ან თუნდაც მაგალითად პარტნიორისგან მიტოვების გამოცდილებას შეიძლება ძალიან ჰგავდეს ეს მდგომარეობა. და ეს პრინციპში არის ის კრიზისის მდგომარეობა, რომელიც ძალიან ბევრ სოციალურ ჯგუფს აერთიანებს, თუმცა ეს რაღაცა სხვადასხვა დოზით და სხვადასხვანაირად აისახება ადამიანების სხეულებსა და გონებაზე. თუმცა ეს რაღაც იძულებით, ამას უფრო მეტად დავარქმევთ იძულებით ისრულების გამოცდილება, რომელიც ძალიან აერთიანებს ამ ქრონიკულად დაავადების მქონე ადამიანებს და კონკრეტულად იმ ჯგუფებს, რომელიც ჩამოთვალე, და ეს იძულებითი ცვლილების გამოცდილება ხან ისეთია, რომ არც კი გახსოვს, როდის დაიწყეს იძულებით ისრულება, ანუ არ გახსოვს შენ ამ ჩაგრულ მდგომარეობაში, ან თუნდაც ქრონიკული ტკივილის მდგომარეობაში, როდის აღმოჩნდი პირველად. ხო, და პრინციპში უბრალოდ არ შემეძლო მეხსენებინა ისიც, რომ უბრალოდ გუშინ წავაწყდი, რომ ბათუმის ტრაგედიიდან, ბათუმის შემთხვევიდან, როდესაც ჩამოინგრა ეს კორპუსი, ერთი წელია გასული ზუსტად, და წავიკითხე სტატუსი მამის, ერთ-ერთი დაზარალებული, ვისაც ოჯახი დაეღუპა შემთხვევის დროს, და წერს იქ, რომ მოკლედ ცოლი და შვილი დაიღუპა, და ამბობს, რომ იმ შვილთან, რომელიც გადარჩა, როგორი სხვა ტიპის ურთიერთობა ჩამოუყალიბდა და როგორ თავიდან გაიცნეს ერთმანეთს, და ძალიან ემოციური იყო ამის წაკითხვა და ვფიქრობდი, რომ ესეც არის რაღაცა ზუსტად იმ იძულებით იცვლილებით გამოწვეული შემდეგ ამ ქრონიკული ტკივილის მკურნალობა ერთგვარი, და ადამიანები ვფიქრობდი, რომ ყოველთვის ნახულობენ გზას იმისთვის, რომ საკუთარ თავს რაღაც განკურნება უპოვონ, რაც არ უნდა რაღაც ბანალურად შეხედდეს, მაგრამ უბრალოდ არ შემეძლო ეს არ მეხსენებინა, იმიტომ რომ ძალიან დაუკავშირე ამ ზუსტად იძულებით ისცვლილების და ამ მრავალმხრივი ქრონიკული ტკივილის გამოცდილებას, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აქვს. ხო, ასევე ავტორი აქ ძალიან მნიშვნელოვანია, და ზოგადად ასევე ქრონიკული ტკივილის თეორეტიკოსები ცდილობენ, რომ რაღაც კუთხით ძალიან ერთგვარი დიფერენციაცია გააკეთონ, უფრო სწორად კლასიფიკაცია გააკეთონ ტკივილის მდგომარეობების, იმიტომ რომ ეს ქრონიკული ტკივილის და დაავადებების მდგომარეობა რაღაც არ არის ხო ერთგვაროვანი, ხან და არის რაღაც ფაზებად მოდის, და ერთი არის რაღაც ცხოვრებაში შეჭრის, უცაბედად შეჭრის გამოცდილება, როდესაც ადამიანმა საერთოდ არ იცის ამ მდგომარეობის შესახებ, ანუ არც იცის, რას ნიშნავს შეიძლება ავადმყოფნა, და უცებ მასთან მოდის ეს ტკივილი, მაგრამ ადამიანს ჯერა, რომ ეს ტკივილი ძალიან მალე წავა მისგან, რომ ეს არის რაღაც დროებითი მდგომარეობა, და ხშირად ამაზე საუბრობენ კიდეც პაციენტები, რომ აი ეხა მე ასე ვარ, მაგრამ ძალიან მალე კარგად ვიქნები, და ეს არის ერთი ფაზა ასევე ამ დაავადების. მეორე არის ერთგვარი ინვაზია, რასაც ეძახიან ქრონიკული ტკივილის თეორეტიკოსები, და ეს ინვაზია ნიშნავს, რომ შენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ყოველ გეგმას, ყოველ რაღაც მიმართულებას ფარავს ეს ტკივილი და იმის გააზრება, რომ ეს დაავადება არის შენთან. და მესამე არის ეს ჩაძირვის და ჩათრევის გამოცდილება, რომელიც საკმაოდ მძიმე არის, თუნდაც ემოციური თვალსაზრისით და ფსიქიკური ჯანმრთელობის თვალსაზრისით. თუმცა ეს სამი შემთხვევა, რაც ძალიან არ მიყვარს ხოლმე ეს კლასიფიკაცია, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ არასდროს არც 3-ში, არც 10-ში არაფერი არ ეტევა, მაგრამ მნიშვნელოვანი მგონია, იმიტომ რომ იმის თქმისთვის, რომ ეს სამი მდგომარეობა არ ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები უბრალოდ რაღაც მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო აღმოჩნდებიან ამა თუ იმ მდგომარეობაში. ეს არის ხშირად სწორედ მათ მიერ განსაზღვრული ეს დაავადება, ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ექიმმა კონკრეტულ ადამიანს უთხრა, რომ აი შენ შეიძლება ერთი წელი იცხოვრო, ამის გამო შეიძლება ადამიანს საერთოდ არ ჰქონდეს ეს ჩათრევის გამოცდილება, რომელსაც ბოლოს ვახსენე. ეს არის კონკრეტულად ის დეფინიცია, რომელსაც პაციენტები უკეთებენ საკუთარ ჯანმრთელობას, და
განსაზღვრავენ საკუთარ მდგომარეობას, როგორი იქნება მომავალში. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პაციენტი ამ კვლევაში ხშირად ამბობს იმას, რომ ეს არის რაღაცა დროებითი მდგომარეობა და მალე შეიცვლება ყველაფერი, პრინციპში მათი შემდგომი გამოცდილებები უკვე ცხადყოფს იმას, რომ ისინი ძალიან ეგუებიან ამ ტკივილის მდგომარეობას, მაგრამ ეს არ არის რაღაც ძალიან სევდიანი მოცემულობა, არა, უბრალოდ მათ უფრო მეტი ინფორმაცია აქვთ იმის შესახებ, ყოველდღიურობაში როგორ გაუმკლავდნენ ამ მდგომარეობას და ისინი რაღაცნაირად საკუთარ სხეულებს, საკუთარ განწყობებს არგებენ ამ ტკივილის ან დაავადების მდგომარეობას და მათთან ერთად იცვლებიან და ხშირად ისინი ამბობენ, რომ მათთან ერთად იცვლება ეს დაავადებაც, ანუ დაავადება მხოლოდ არ ახდენს გავლენას ამ ადამიანებზე, არამედ თვითონ ეს დაავადების განსაზღვრებაც მათთვის თითქოს იცვლება და სულ სხვანაირ ფორმებს იღებს. თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ქრონიკული დაავადების შემთხვევაში ის გარემო ასევე, სადაც რომელშიც სოციალიზდება ადამიანი და რა ტკივილთან არის ესეც დაკავშირებული ხან, იმიტომ რომ ესეც არ არის რაღაც მარტივი რამ, იმიტომ რომ დახმარების მოთხოვნის სოციალური შედეგებიც ხშირად ადამიანებს მაინც და მაინც არ სიამოვნებს, ხო, როგორი არის ის, რომ მე მაგალითად კონკრეტულ გარემოში ვთქვა, რომ არასოდეს არ შემიძლია ავწიო ერთი და ყუთი ქაღალდების შეკრა მაგალითად, ხო, რას მომიტანს მე და რა გავლენა აქვს ამ ყველაფერს ჩემზე, ესეც არის, ხო, რაღაც მნიშვნელოვანი მომენტი. და ასევე ამ კვლევაში იყო ძალიან საინტერესო ერთი ეპიზოდი, რომელიც ასევე მინდა წაგიკითხოთ, ერთ ქალს, რომელსაც აქვს ჰქონდა გულსიცარხვთა დაავადება და რაღაც ოპერაციის მერე დაუბრუნდა სამსახურს, დამლაგებელი იყო, თქვა ესეთ რამეს ყובה და კაცების ჯგუფთან ერთად უწევდა მუშაობა. ჩემთვის სიმძიმის აწევა არ შეიძლება და თუ ბიჭები დამინახავენ, რომ რაღაც ის აწევას ვცდილობ, მეტყვიან ახლა შენ დაწყნარდი. და ჩვენ გვაქვს ეს დიდი კასრები, რომლებსაც ვავსებთ ნაგვით და თუ დამინახავენ, რომ მივდივარ ამ კასრებისკენ, რომ გადავყარო, ისინი ჩემკენ მოდიან, მაგრამ გრძნობ, რომ ჩემს მდგომარეობას უფრო მძიმედ აღიქვამენ, ვიდრე გრძნობ, რომ მაქვს. და ესეც არის, ხო, ხშირად ჩვენ ძალიან გვჭირდება, რომ მოუყვეთ ჩვენი მდგომარეობის შესახებ, მაგრამ ცალკე აი ის თუ რა არის ინტერპრეტაცია ასევე ჩვენი ჯანმრთელობის შესახებ, როგორ დაგვინახავენ ჩვენ ის ადამიანები, რა გარემოშიც ვცხოვრობთ და რას გადაწყვეტენ ჩვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ესეც ძალიან საინტერესოა და საყურადღებო. ხო, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ უყურებენ მომავალს ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანები, იმიტომ რომ ეს დროის რაღაც წრფივი რაღაც მოცემულობა, სადაც რაღაც სხვადასხვა, სადაც წარსული არის მაგალითად უკეთესი მდგომარეობა, სადაც ეს დაავადება არ იყო, აწმყო არის რაღაცა ყველაზე რეალური და მომავალი განუსაზღვრელი, ეს ყველა პაციენტის შემთხვევაში არის. თუმცა ასევე შეიძლება ითქვას, რომ რაღაც პერიოდის მერე, როდესაც ეს მეორადი ინტერვიუები ტარდება, ხშირად არის იმაზე მითითება, რომ ეს მომავლის მიმართ ისინი უფრო იმედიანად არიან განწყობილი და იმიტომ, რომ ერთ-ერთი პაციენტი ასე ამბობს, რომ როდესაც ადრე ვლაპარაკობდი ამ ყველაფერზე, მაშინ ეს დრო არ იყო, ჯერ დამდგარიო და ესე იგი მაშინ მომავალი იყო და ეხა ბევრად კარგად უგრძნობო თავსო და ესეც რაღაცა ძალიან საინტერესოა, რომ თვითონაც ხედავენ, რომ ის მომავალი სინამდვილეში ძალიან რეალურია და რამდენიმე წელში შეიძლება დადგეს და არც ისე საშიშია, როგორც მათ წარმოუდგენიათ. ხო, ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ქრონიკული დაავადებების სია და ვფიქრობ, ეს შეიძლება ცოტა მოსაწყენად მოგეჩვენეთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ეხება ჩვენ ირგვლივ ეს ყველაფერი და ამიტომ მნიშვნელოვანია იმის გააზრებაც, რომ ეს ქრონიკული დაავადებების სია ასევე რაღაც დროის განმავლობაში იცვლება და კონკრეტული სახელმწიფოები გადაწყვეტენ ხოლმე რა იყოს ქრონიკული დაავადება, რას კლასიფიკაცია, რას გაუკეთონ და რას არა, და ესეც არის რაღაც იმ კაპიტალისტური სისტემის გამოძახილი, სადაც სახელმწიფოებს ხშირად არაწყობთ, რომ რაღაც კონკრეტული დაავადებები დააფინანსონ და ეს რაღაცა უფასო მკურნალობა დანერგონ და ესეც გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაშიც არის ეს პრაქტიკები ყოველ შემთხვევაში, მეც მსმენია, მაგრამ საკვლევი არის ასევე, როგორია ჩვენი სია ქრონიკული დაავადებების, ვინ იღებს ამ სერვისებს, ვის აქვს ამაზე ცდომა, ინფორმაცია და ასე შემდეგ.
ხო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ვფიქრობ ამაზე საუბარითან ასევე საკმაოდ მტკივნეულია, იმიტომ რომ არაზროს არ გვაქვს პასუხი და პრინციპში წინა მოხსენებაშიც, როდესაც მილენამ დადეფნე ისაუბრეს ეს განკურნების, რას ნიშნავს განკურნება, ხო, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ქრონიკულ ტკივილზე ვსაუბრობთ და ხშირად რაღაც ქრონიკული თითქოს სიტყვა უკვე რაღაცნაირად ნიშნავს იმას, რომ არც დადგება ეს მდგომარეობა, მაგრამ პრინციპში ეს ასე არც არის, იმიტომ რომ სამედიცინო ანთროპოლოგებიც ამას ამბობენ, რომ განკურნება არ უკავშირდება მხოლოდ ტკივილის გაყუჩებას, ეს ნიშნავს რაღაც ახალი გამოცდილებების დაგროვებას და ნიშნავს იმას, რომ ადამიანები უკავშირდებიან თავიანთ ახლობლებს, რაღაც ახალ ჯგუფებს ნახულობენ საზოგადოებაში, უკეთესად გრძნობენ თავს, ხშირად ხვდებიან, რომ რაღაც სიტუაციები მათთვის სასარგებლო არ იყო მათი ემოციური და ფიზიკური ჯანმრთელობისთვის და ეს სამედიცინო ანთროპოლოგების მიერ აღიქმება როგორც მნიშვნელოვანი გარდაქმნის ეტაპი ასევე ადამიანის ცხოვრებაში, სადაც ადამიანები კარგ შემთხვევაში სწავლობენ უფრო მეტ საკუთარ სხეულზე, ვიდრე აქამდე იცოდნენ და უფრო მეტი ცოდნა უგროვდებათ ამ სხეულის შესახებ. Და პრინციპში მეც ისევ ჩემ გამოცდილებას რომ მივუბრუნდე ჩემს რევმატოლოგს, როდესაც ახალ რევმატოლოგთან როცა დავიწყე, ისე რომ ნიტო ძალიან ბევრი მგონი ყველა კარგი რევმატოლოგთან ვარ ნამყოფი, ვინც კი არსებობს საქართველოში, და ახალ რევმატოლოგთან რომ მივედი და ჩემი რენტგენი ნახა, რაც გაეცინა და მითხრა რომ გაგიკვირდება ხა რასაც გეტყვია, მაგრამ ძალიან რთულია იმის წარმოდგენა, რომ ამ დაზიანებული ხლით ჩვეულებრივად მოძრაობო და მაგრამ იმიტომ კი არ ვამბობ რომ ეს რაღაც გასაოცარი არის, არა, ხშირად არის ეს შემთხვევებიო, რომ ასეთი დაზიანებული მუხლით ძალიან დიდხანს და კარგად მოძრაობენ ადამიანები, იმიტომ რომ სხეული თითქოს სწავლობს ვინ ხარ, როგორ გინდა მოძრაობა, რომ გინდა მოძრაობა, ამასაც სწავლობს და შემდგომ თითქოს გიბიძგებს იმისკენ, რომ რაღაც ეს სხეული მოარგო, ასევე უბრალოდ მოძრაობა მოარგო სხეულის საჭიროებას და შესაბამისად სინამდვილეში ეს ყველაფერი ესე ხან ძალიან გამართულად მოქმედებს, მიუხედავად იმ ტკივილებისა, რომელიც შეიძლება ამ ყველაფერს ახდეს. თუმცა ესეც მეტყველებს იმაზე, რომ ეს არის რაღაცა უცნობი ემოციური და სოციალური რელიეფები ადამიანებისთვის, რომლებიც გადიან ამ ტკივილის მდგომარეობას და მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან მძიმე გამოცდილებები არის, ეს არის მართლა ის გამოცდილება, როდესაც უფრო მეტ იგებს საკუთარ თავზე, სხვებზე, და ეს არის რაღაც თანაგრძნობისკენ ასევე სვლის გამოცდილება, რომელიც ვფიქრობ, რომ ჩემ შემთხვევაში განსაზღვრელი იყო, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ის რაც მე დღეს ვარ, პრინციპში განსაზღვრა ამ ტკივილმა, როგორც არ უნდა ჟღერდეს ის სხვებისთვის. Და ხო, პრინციპში ის, რომ ადამიანებს ამ პროცესში ეცვლებათ ეს პერსპექტივები ცხოვრებაზე და ახალი გეგმები ჩნდება და ახალი მიზნები ჩნდება, რომელიც შეიძლება უფრო არ იყოს რაღაცა უფრო ძალიან დიადი, მაგრამ ხან არის ძალიან რეალისტური ხელშესახები და უფრო ნამდვილი, ვიდრე შეიძლება ადრე ყოფილიყო. და პრინციპში ესეც ძალიან პირად გამოცდილებაა და მხოლოდ ამას გიზიარებთ. ხო, ბოლოს მინდოდა წამეკითხა ლექსი, რომელიც პრინციპში შაშან ვნახ ერთდაახლობით ერთი წლის წინ წავიკითხე და ძალიან მომეწონა და რაღაც ნაწილი ვთარგმნე მაშინაც, მაგრამ მე შევეშვი და პრინციპში ჩემი მოხსენების სათაურიც ეს იყო: თუ ავად გახდები, მე შენ მიყვარხარ, და ადრე რაღაც ქავერად დავაყენე და ვფიქრობდი, რომ რას იფიქრებენ ადამიანები, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში მიყვარს, თუ ავად გახდება, და არა, მაგას არ ნიშნავს. და პრინციპში ხო, წავიკითხავ ამ ლექსაც და ამით დავასრულებ. თუ ავად გახდები, მე არ გეტყვი, რომ უკეთ უნდა გეჭამა, უნდა გევარჯიშა, პრეზერვატივი უნდა გაგეკეთებინა, ფრთხილად უნდა ყოფილიყავი, მე არ შევეცდები გამოვარკვიო ზუსტად რა მომენტში შენი ადამიანური დაუდევრობის დაგემართა ეს დაავადება. მე არ ვიტყვი, რომ ეს შენი ბრალია, რომ ეგოისტი იყავი, ან მაღალი რისკის შემცველი, ან წინ დაუხედავი ამ შენი სხეულით, რომელიც ჩემსავით დაუცველია და რომელსაც ჩემი სხეულის მსგავსად შეუძლია ხალატი.
მე არ ვიტყვი აბარას ელოდიეს, დროის ამბავი იყო, შენ იღებ იმას, რასაც იმსახურებ, რადგან სირცხვილი წამალი რომ ყოფილიყო, აქამდე ყველა განკურნებული ვიქნებოდით. მე ვიჩურჩულებ შენ სახეს განკურნების მსუბუქ ლოცვებში. ხო, განკურნების მსუბუქ ლოცვებში, ცხელვარდისფერ სანთელთან, ჩემს ფანჯრის რაფაზე, ჩემს უდიდეს გაბრაზებას და მწუხარებას გავუგზავნი სახელმწიფოს ვარსკვლავებს, ძალებს, რომლებმაც მიგვატოვეს, რომლებიც გვაიძულებენ სამსახურში წავიდეთ. და მერე გადავიხადოთ ჯანმრთელობის დასხვებისთვის და გადავიხადოთ გადარჩენისთვის და მე გავაგზავნებ ამ სხეულების სიყვარულს შენის და ჩემის, რომლებიც სულ ჩვენია და სულ ერთმანეთის ფოროვანი და შესანიშნავი, რაც შეხებისკენ კვალავს გზას ისევე, როგორც ავამყოფობისკენ.